4 მედლი დაასრულა საქართველოს ნაკრებმა სეზონის პირველი დიდი მუზარადი. პარიზის გრანცლემი ეროვნულ ნაკრებში დაბრუნებული ირაკლი სირაკიძისთვის პირველი სერიოზული გამოცდა იყო. ოპტიმალური შემადგენლობით მოასპარეზე საქართველოს ნაკრებმა საბოლოო ჯამში არაოფიციალურ გუნდურ ჩართვაში მერვე, ვაჟთა შორის კი მეხუთე ადგილი დაიკავა. რაც შეეხება მედლების რაოდენობას, აქ 4 მედლით ვაჟებში სირაკიძის შეგირდები მეორეზე გავიდნენ. საერთო ჯამში მაინც ნორმალურად შეიძლება ვთქვა, რომ გამოვიდნენ ბიჭები, პირველი ტურნირი იყო წლის. რა თქმა უნდა, გამოჩნდა ხარვეზებიც, რაც აკლიათ ბიჭებს, რაზეც ვიმუშავებთ ყველანი ერთად, მსმელებიც და სპორტსმენებიც. წინ უკვე გველოდება მომდენო ტურნირები და ამ ყველაფრიდან გამომდინარე უკვე მივალთ ევროპის ჩემპიონატზე. პირველ დღეს ასპარეზობები ტრადიციულად ვაჟთა სამწონით კატეგორიაში გაიმართა. 60 კილოგრამ წონით კატეგორიაში ორი წრე გაიარა ლუხუმ ჩხვიმიანმა. მერვედ ფინალში კი ბრაზილიელი ტაკაბატაკეს ბარიერი ვეღარ გადალახა. მედალი აიღო ამავე წონაში მოასპარეზე მეორე ქართველმა. ამირან პაპინაშვილი მეოთხედ ფინალში იაპონელ ტაკატოსთან დამარცხდა. რის შემდეგაც რეპეშაში ჯერ მასპინძელ ლიმართან გაფრთხილებით, მესამე ადგილისთვის შეხვედრაში კი კორეელ კიმთან ვაზარით მოიგო და კვარცხლბეკზე ავიდა. მეორე ბრინჯაო ევროპის მოქმედმა ჩემპიონმა მოიპოვა. 66 კილოგრამში მოასპარეზე ერთადერთმა ქართველმა ვაჟა მარგველაშვილმა ბრაზილიელ და ყირგიზ ძიუდოისტებთან გამარჯვების შემდეგ ნახევარფინალში გადასასვლელი შეხვედრა ასევე იაპონელ აბესთან დათმო. დამამშვიდებელ რაუნდში კი ჯერ პორტუგალიის სახელით მოასპარეზე ოლეინიჩს ორი ვაზარით ძლია. გადამწყვეტ შეხვედრაში კი მონღოლ განბოლ ციპონით მოუგო. რაც შეეხება პირველ დღეს ჩატარებულ მესამე წონით კატეგორიას, აქ ფრიდონ გიგანი და ლაშა შავდათუაშვილი მედლებისთვის ბრძოლა საწყის ეტაპზევე გამოეთიშნა. ჩემთვის ოცნება იყო ჩემპიონობა, მაგრამ ვიბრძოლეთ და სამწუხაროდ იაპონელთან დავმარცხდი, მაგრამ ფახმალი არ დამიწყია და მესამესთვის ვიბრძოლე მონღოლთან წარმატები დავამთავრე. მეორე დღის და მთლიანად ტურნირის მთავარი წარმატება ქართველებს 81 კილოგრამ წონით კატეგორიაში მოასპარეზე ზებედა რევხიაშვილმა მოუტანა. იგი ასპარეზობაში პირველივე წრიდან ჩაერთო და ფინალამდე 5 შეხვედრა მოიგო, აქედან კი 3 იპონით. განსაკუთრებით ეფექტური გამოდგა მეოთხედ ფინალში მასპინძელთა ფალავან პიერთან შესრულებული მტკივნეული ილეთი, რომელმაც დარბაში მყოფებისა და ადგილობრივი კომენტატორების აღტაცებაში მოიყვანა. Superb. Well done. Superb. Well done, Maria. Fantastic. Superb. I've been here far too long, haven't I? სამწუხაროდ ასე ვეღარ გაგრძელდა ფინალში, სადაც რეხუიაშვილი ჰოლანდიელ ფრანკ დევიტთან ვაზარით დამარცხდა და საბოლოოდ ვერ შეძლო პარიზის გრანცლემის მომგები მერვე ქართველი გამხდარიყო. 81 კილოგრამშივე ერთი შეხვედრა მოიგო თამაზ კირაკოზაშვილმა, მაგრამ მერვედ ფინალში ასპარეზობას გამოეთიშა. ყველაზე მეტად, რა თქმა უნდა, მე მინდოდა რომ მომეგვა შეჯიბრი ჩემ ოჯახთან ერთად, მაგრამ ყველაზე ძალიან მინდოდა რომ ეს შეჯიბრი მომეგო. იმდენი ემიგრანტი იყო დარბაში და იმდენი ემიგრანტი მწერს, რომ უბრალოდ რავი, აბა ძალიან ცოტა დამაკლდა და მხოლოდ მათ უხდი დიდ ბოდიშს. 80 კილოგრამ წონით კატეგორიაში დებიუტი არ გამოუვიდა ავთანდილ ჭრიკიშვილს. იგი პირველივე შეხვედრაში დამარცხდა. ამავე წონას დაუბრუნდა ბექა ღვინიაშვილს, რომელიც ტრადიციულად ეფექტური ჭიდაობით და ორი იპონით მეოთხედ ფინალამდე მივიდა, სადაც მსოფლიოს ჩემპიონ და ოლიმპიურ პრიზორ კორეელ გვაქთან დამარცხდა და რეპეშაში გადაერთო, საბოლოოდ კი მეხუთე ადგილს დასჯერდა. იაპონური ბარიერი გამოდგა გადაულახავი მძიმეწონოსანი ლევან მატიაშვილისთვისაც. იგი ასპარეზობას პირველივე რაუნდში გამოეთიშა. ამავე წონაში მოასპარეზე მეორე ქართველმა გურამ თუშიშვილმა კი თავი კარგად წარმოაჩინა. მან საწყის ეტაპზე 2 წუთში 4 ვაზარი აართვა მასპინძელ ნაბილ ზალაკს. შემდეგ იპონიის ძლია გამოსტილ ჰოლანდიელ როი მაიერს. თუმცა საბოლოოდ მედალს ვერ შეცვლა და მხოლოდ მეხუთე ადგილით დაკმაყოფილდა. ორი სპორტსმენით ვიყავით წარმოდგენილი 100 კილოგრამამდე წონით კატეგორიაში. ლაშა ტაველურმა მხოლოდ ერთი წრე გაიარა. წონაშეცვლილმა ვარლამ ლიპარტელიანმა კი მეოთხე პარიზული მედალი მოიპოვა. საუდის არაბეთის წარმომადგენელი სულთან მანიას იპონიკს ლევის შემდეგ კაპიტანმა რუსი ბისულთანოვი ვაზარით ჩამოიშორა. მეოთხედ ფინალში კი მეტოქედ ისევ იაპონელი და ისევ მარცხი. აღსანიშნავია, რომ პარიზის გრანცლემზე ყველა ქართულ-იაპონური დაპირისპირება აზიელთა გამარჯვებით დასრულდა. ბრინჯაოს მედლისკენ მიმავალ გზაზე კი ლიპარტელიანმა გერმანელი ფრეი და ჰოლანდიელი კორელი შესაბამისად იპონიცა და ვაზარით დაამარცხა და საქართველოს ნაკრებს ბოლო მეოთხე მედალი მოუტანა. თითის ტრავმა მივიღე, ანალოგიურად ადრეც მომივიდა გერმანიაში და მანე მარცხენა მარჯვენა ნეკატიცე იყო ესე გაწყვეტილი და ვფიქრობ დაახლოებით იგივენაირად მომივიდა ზუსტად ახლა და იმედია არ იქნება სრული დაზიანება და რამოდენიმე ხანში შევძლებ ვარჯიშის გაგრძელებას. გრანდსლემის დასრულების შემდეგ საქართველოს ნაკრები საფრანგეთში დარჩა, სადაც ერთობლივ შეკრებას გადის.
პარიზიდან კი ირაკლი სირეკლის გუნდი გერმანიაში გადაბარგდება, სადაც 25-26 თებერვალს დიუსელდორფის გრან პრიზე იასპარებს.